მოგესალმებით. მეტრონომის დღევანდელი სტუმარია კონფლიქტოლოგი პაატა ზაქარეიშვილი. გამარჯობა ბატონო პაატა. მადლობა მობრძანებისთვის. დღეს ვისაუბრებთ რამდენიმე საკითხზე. პირველ რიგში მინდა განვიხილოთ ქვეყანაში არსებული პოლიტიკური სიტუაცია. საქართველოში უკვე 98 დღეა უწყვეტი პროტესტი გრძელდება. მოქალაქეები მოითხოვენ ახალი არჩევნების ჩატარებას და აქციებზე დაკავებული ადამიანების გათავისუფლებას. ამ მოთხოვნებს დასავლეთიც იზიარებს, თუმცა თუ გავითვალისწინებთ ქართული ოცნების ქმედებებს, ჯერ ის უკან დახევას არ აპირებს. რომ შეაფასოთ, რა რეალობის წინაშე დგას ქვეყანა და რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისთვის, რომ პოლიტიკური კრიზისი განიმუხტოს. მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიახ, ნამდვილად კრიზისი არის და რაღაც გარკვეულ კრიზისს შევიდა რაღაც გარკვეულ სტაგნაციის პერიოდში, როცა მოწინააღმდეგე დაპირისპირებულ მხარეებს მე ვეკუთვნი ერთ მხარეს, ნამდვილად ნეიტრალური არა ვარ, ძალიან ძნელია იყო აქ ნეიტრალური, დაპირისპირებულ მხარეებს რესურსები არ გააჩნიათ იმაზე მეტი რაც აქვს და არ შეუძლიათ გადამწყვეტი თქვათ ასე განახორციელონ ზემოქმედება, რათა მოწინააღმდეგე მხარეს ნება გატეხონ. არის საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი, ვინც ქუჩაში გამოდის, სასახელო უნდა ითქვას, რომ ვინც ქუჩაში გამოდის თავისი ნებით, თავისი ფეხებით უყეშად რო თქვა, თავის თავით, ესა ყველა არის, ვინც მომხრეა ევროპის დემოკრატიული ინსტიტუტების სამოქალაქო ღირებულებების. სხვა არანაირი ჯგუფი საქართველოში არ გამოდის თავისი ნებით. ჩვენ ხედავთ ზოგჯერ გამოწყობა ხალხი, ან ეკლესიის ძაძახებით, მრევლი გამოდის, კი ბატონო, მნიშვნელოვანია, როგორც წელიწადში ერთხელ ორჯერ ეკლესია მოუწოდებს და გამოდიან, ან ხელისუფლება ჩამოყავს ხალხი რეგიონებიდან, ისინიც გამოდიან, მაგრამ ყველა დანარჩენი ჯგუფები არიან თავის ნებით არ გამოდიან. ვიღაცამ დაუძახოს, ჩამოიყვანოს, უზრუნველყოს მათი გამოსვლა, როგორც ჩამოსვლა ისე წასვლა, გარკვეული ფინანსური ალბათ მხარდაჭერაც ეს თავისთავად კარგი არ არის, მაგრამ ეს მოსულა ყონებისმიერ ხელისუფლების დროს. 9 აპრილიდან მოყოლებული თავის ხალხით, თავისი ნებით ხალხი გამოდის მხოლოდ დემოკრატიისათვის, თავისუფლებისთვის და დამოუკიდებლობისთვის, სალსახაა და კაფიო. აი ეს არის ერთი მხარე არის ეს ჯგუფი, ამ კატეგორიის ადამიანები, ახალგაზრდები მოვიდა, თაობები შეიცვალა და ახალი თაობა მოვიდა და მაინც ამ მოთხოვნებით არიან, რა მოთხოვნებაც იყო 9 აპრილს მაგალითად, აქედან მოყოლებული და მეორე მხარე არის ძალაუფლებაზე ჩაბღაუჭებული ავტორიტარული რეჟიმი, რომელსაც ნებისმიერი გზით სურს შეინარჩუნოს ძალაუფლება, მათ შორის თუგინდ რუსეთთან მაქსიმალური დაახლოებით და თუ შეიძლება ასე ითქვას შეთანხმებით, მის ინტერესების გათვალისწინებით. არც ერთ მხარეს არ გააჩნია დამატებითი რესურსები, რა საჭირო. ხელისუფლება ელოდება არჩევნებს, ადგილობრივ არჩევნებს, რომელიც იქნება ოქტომბერში, მაქსიმალურად უნდა მივიდეს ამ არჩევნებამდე, რათა ლეგიტიმაცია თქვათ ასე მოიპოვოს, გაიმყაროს, აღიდგინოს და თქვას რომ აი ხახედად მეორჯერ ჩავატარე არჩევნები და ხალხმა ისე ხმამოცა მე. როგორც ცნობილია, 2025 წლის 4 ოქტომბერს ჩატარდება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. დღევანდელი მოცემულობის გათვალისწინებით, რა მნიშვნელობას ატარებს აღნიშნული არჩევნები და როგორ ფიქრობთ, ოპოზიციამ ბოიკოტი უნდა გამოუცხადოს თუ არა მას? ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი არჩევნები. ადგილობრივი არჩევნები საერთოდ ევროპული გაგებით და დემოკრატიის გაგებით უფრო მეტად დემოკრატიის ინსტიტუტია ვიდრე საპარლამენტო. იმიტომ რომ ბევრ ქვეყნებში არც კი ტარდება ადგილობრივი არჩევნები და ავტორიტარ რეჟიმებში და საპარლამენტო თითქმის ყოველგან ტარდება მაინც, რათა შექმნან ილუზია დემოკრატიულობისა და ადგილობრივი არჩევნები არის თქვათ ასე შეტყობინება საზოგადოებისათვის, რომ სახელმწიფო ენდობა თავის მოსახლეობას. ამიტომ ვიდრე ადგილობრივი არჩევნები ტარდება, არ შეიძლება მისი იგნორირება. საქართველოში ჯერ კიდე ადგილობრივი არჩევნებს უყურებენ როგორც რაღაც მეორად, სხვას, არც ისე მნიშვნელობას. პირადად ჩემთვის ადგილობრივი არჩევნები უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე საპარლამენტო არჩევნები, რომ ადგილზე მიწაზე ყალიბდება დემოკრატიული პროცესები. მით უმეტეს შეიძლება თავად ითქვას, რომ წლევადელ წელს ღმერთმა იგვაჩუქა, ღმერთმა ადგილობრივი არჩევნები. სტარდება წელს, არა შემდეგ წელს, არა კიდე შემდეგ წელს, არამედ სწორედ წელს სტარდება, როცა ესა ჩატარდა, გაყალბდა უпростоრად არ ჩატარებულა რეალურად საპარლამენტო არჩევნები. მოგვეცა შანსი, მეორე შანსი რაღაცები გამოვასწოროთ. გავითვალისწინოთ ჩვენი შეცდომები, ოპოზიციის და საზოგადოების სადვერ ისე ვერ გავთვალეთ, რაღაც იმედები ქონდა, არავინ არ მალავს იმას, რომ მოლოდინები იყო უფრო უკეთესი და უარესი მივიღეთ. გავთვალოთ ის დანაშაულებრივი თქვათ ასე გაყალბების ფორმები და манипуляციის ფორმები, რაც განახორციელა ქართულ ოცნებამ. თავმოდი ითქვას, რომ ქართულ ოცნება ამ გაყალბებისათვის, ამ არჩევნებისათვის 4 წელი ემზადებოდა. ამ მშვენიერი მაგალითია, არგუმენტია, როცა მან უარი თქვეს შერეულ სისტემაზე 20 წელს.
ხო 20 წელს ჩატარებული იყო, ანუ პირობა დაგვდეს გაბრუნების ღამის შემდეგ გვახსოვს, რომ ქართულოცნებას ოღონდ განიმოხდა სიტუაცია და ხალხი სახში შეეყონა დაებრუნებინა გაბრუნების ღამის შემდეგ. პირობა დადო, რომ შერეული არჩევნები ჩატარდება შერეული არჩევნები აღარ იქნებოდა ქვია 20 წელს, უნდა პროპორციულად ჩატარდება მხოლოდ 24 წელს, მაგრამ აიყვავალდებოდა 20 წელს, მაგრამ მე გათვალეს, მიხვდეს რომ წააგებდნენ ინფორმით პროპორციულ არჩევნებს, ამიტომ შერეული დატოვეს 20 წლისთვის. მათ იქედა მოყოლებული 4 წელი ემზადებოდნენ. გავედნენ ყოველ ოჯახზე, სად არის ნარკომანი, სად არის ციხეში მყოფი ადამიანი, რომელი ოჯახიდან უცხოეთში მყოფი ადამიანები, ყველასენ და სასიღარიბეზე იმუშავეს, უამრავი შექმნეს სოციალური პაკეტები, რათა ადამიანებს დაეხმარონ, ღარიბ ადამიანებს და შეუქმნან განსწავლონ სახელმწიფო მათზე ზრუნავს. ანუ 4 წელი იმუშავეს სამმართველოები და ყოველ პიროვნებაზე, ყოველ ოჯახზე ნამდვილად გავიდნენ განსაკუთრებით რეგიონებში. და 20 წელიც კი ჩააგდეს ადგილობრივი არჩევნები იყო, ჩააგდო როგორც ოპოზიციამ რაღაც რეფერენდუმი გამოაცხადა, რაღაც უაზრო და ვერ მიხვდა რეფერენდუმი იყო 21 წელს, მაგრამ საკმაოდ პატიოსნად პირობითად ჩაატარეს არჩევნები ადგილობრივად და შეესწავლათ სად აქვთ ორმოები, სად აქვთ პრობლემები. ქუთაისი რეალურად წააგეს, რუსთავი რეალურად წააგეს, სამეგრელო მთლიანად წააგეს მათ. ეხლა ნახეთ თითქმის ყველგან სადაც წააგეს, დღეს ეხლა მოიგეს პირობითად, ანუ დაიწერეს, მოიგეს. ანუ კარგად მოეზადე 4 წლის განმავლობაში. ეხლა 1 წელი აქვთ. ისინი ვერაფერს ვერ მოასწრებენ, 1 წელი აღარა უკვე 8 რჩება. ვერაფერს ვერ მოასწრებენ, უკვე მუშაობენ, მაგრამ 1 წელიწადში ახსიახლეს ვერ მოასწრებენ. აუცილებლად გააყალბებენ და მოინდომებენ გააყალბონ ადგილობრივი არჩევნებიც, მაგრამ რესურსები არა აქვს და უკვე ყველა ვიცით რაც გააკეთებენ. და შესაბამისად აუცილებელია წასვლა ადგილობრივ არჩევნებზე. დღეს უკვე საჭიროა გაკეთდეს განცხადება. თუ პარლამენტს ვირჩევთ ერთ ორგანოს და მთელი რესურსები ხელისუფლებო, მთელი რესურსები ოპოზიციის ამ ერთი ორგანოს არჩევნებზეა, ეხლა ვირჩევთ სულ ცოტა 5-6 სხვილ სუბიექტს, ქალაქებს გულისხმობ, თბილისი, რუსთავი, ქუთაისი, ბათუმი, ზუგდიდი, ფოთი, გორიც, იმიტომ რომ გორმა ეხლა მოუგო და გორში ოპოზიცია მოიგო, იმიტომ რომ ბოდიშის მოხდის კონტექსტზე გამოდირი გორელები განუდგნენ, შეიძლება ასე ითქვას ქართულოცნებას. ანუ შანსები რომ რამოდენიმე რეგიონი მოიგო, უფრო მეტია და აქედან აჩვენოს საზოგადოებას, რომ ქართულოცნება სუსტია. და უნდა ეხლა ამ წუთში ხდებოდეს, უნდა ყალიბდებოდეს, უნდა ოპოზიცია თანხმდებოდეს, რომ ინაწილებენ რეგიონებს. Door 4 სუბიექტია, მიმატონ სხვებიც ვის ვერ გადალახო 5% და შეთანხმდნენ ერთიან რაღაც გარკვეულ სიებზე კი ბატონო, თუნდაც შემოწაგავ თავარია შეთანხმდნენ ერთიან მერობის კანდიდატზე. პირადად მე მიმაჩნია, ამაზე კამათი რო არ არის, ეს არის ძალიან ცუდი. პირადად მე მიმაჩნია, რომ თბილისის მერობის კანდიდატი უნდა იყოს სალომე ზურაბიშვილი და მაღალი შანსი აქვს, ნაქვია გასვლის. მაგრამ ამავე თუ წამოვაკითხები, ჩვენ რა გვრჩევნია სალომე ზურაბიშვილი იყოს ის პრეზიდენტი, როგორც არის ახლა, თუ ლეგიტიმური მილიონ ქალაქიანის მერი, რომელიც უფრო დაცული იქნება და თუ გაიმარჯვებს ქართულოცნება ადგილ არჩევნებში, მე მის ლეგიტიმურობა, სალომე ზურაბიშვილის ლეგიტიმურობაც ჩრდილის ქვეშ დადგება. ასევე უნდა შევთანხმდეთ სხვა ქალაქები, მაგალითად არხა ჩემი აზრია, მზია ამაღლობელი რო იყოს ბათუმის მერობის კანდიდატი ერთიანი, ყველა ქალაქებზე შეთანხმდნენ. და შესაბამისად თუ ჩვენ ამ ქალაქებში გავიმარჯვეთ, უკვე იოლი იქნება შემდეგ ხელახლა მოვითხოვოთ საპარლამენტო არჩევნები. მე მეშინია შემდეგი ქართულოცნებამ რათა ლეგიტიმაცია მთლიანად დაიბრუნოს თუ უცხოეთის თვალში. მის დაამტყოს აუცილებლად ეს შემოსაზრება, დაამტყოს აუცილებლად ადგილობრივ არჩევნებს საპარლამენტო არჩევნებს. რათა დააბნიოს ოპოზიცია, დააბნიოს თქვათ ასე საზოგადოება მურჩეველი, ვერ მიხვდნენ სადმი და როგორ მოქმედებენ და ამაში ამ ღრუე წყალში დაიჭიროს თავის თევზი. ამ შემთხვევაშიც კი თუ ქართულოცნები წავიდა პარალელურად ერთ დღეს დანიშნოს საპარლამენტო ახალი არ ვადამდელი, უფრო ახალი. ან და ამავე დროს მორიგი რიგითი ადგილობრივი არჩევნები, ჩემთვის პირადად ჩემთვის მაინც უშუალოვანი უფრო არის ადგილობრივი არჩევნები, იმიტომ რომ 5-6 ადგილზე შეიძლება გაიმარჯვო. ამიტომ ამას გააკეთებს ქართულოცნება, იმიტომ რომ ყურადღება გადაიტანოს საპარლამენტო არჩევნებზე და ადგილობრივი არჩევნები მოიგოს და მე 3 წელი ჩვენ არ გვექნება არანაირი არჩევნები 28 წლამდე. ოკუპირებულ აფხაზეთში ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდა. წინა საარჩევნო პროცესი და არჩევნების დღე საკმაოდ დაძაბული იყო. რომ შეაფასოთ ეს პროცესი და იქნება თუ არა ცვლილებები ქართული მხარისთვის აფხაზეთთან ურთიერთობის საკითხში. საქართველოში არ არის მთავრობა, რომელსაც გააჩნია
ხედვა აფხაზეთის მიმართულებით. ამიტომ რაც უნდა ხდებოდეს აფხაზეთის ტერიტორიაზე, ამას არავითარ მნიშვნელობა არ აქვს დღევანდელი საქართველოს ხელისუფლებისათვის და იქ მართლაც საინტერესო არჩევნები ჩატარდა, რომელიც არ შეესაბამება საქართველოს კანონმდებლობას და არ შეესაბამება საერთაშორისო სამართალს, მაგრამ როგორც სოციალური მოვლენა, როგორც პოლიტიკური, საზოგადოებრივი მოვლენა, უაღრესად საინტერესო იყო. გამოჩნდა სამი სიახლე, რამც ამდენი ხანი არ ყოფილა აფხაზეთის აი ამ დე ფაქტო არჩევნებში. პირველი ის რომ რუსეთი პირდაპირ ჩაერია ინსტიტუციონალურად და სისტემურად ერთ კანდიდატის სასარგებლოდ. ყოველთვის იყო რაღაც გარკვეული გავლენები, მაგრამ განცხადებების დონეზე, პოლიტიკის დონეზე, სიმპათიების დონეზე, მაგრამ არა ჩარევის დონეზე. ჩაერია აშკარად გუნბას სასარგებლოდ, რომელსაც საბოლოო ჯამში აღმოჩნდა გამარჯვებული და უამრავი მექანიზმებით მოხდა ამ ჩამოთვლა შეიძლება მოსკოვში ჩასვლა, დენის მიწოდება, ეკონომიკურ საკითხებზე მოგვარება, შეუძლებელი ერთ კანდიდატს ელაპარაკებოდნენ ამაზე, როგორც კანდიდატს ისე ღებულობდნენ და არა როგორც ჯერ კიდე არ იყო არც სტატუსი არ ჰქონდა. სხვა ხუთი კანდიდატი იყო, მხოლოდ ერთს ელაპარაკებოდნენ გუნბას. აშკარად ჩანდა რუსეთის სიმპათიები ამ კანდიდატის მიმართ. მეორე ანტითურქული განწყობები არასდროს აფხაზეთში ანტითურქული განწყობები არ ყოფილა გაჟღერებული და არც იგრძნობოდა. არ არსებობს იქ ანტითურქული განწყობები, იმიტომ რომ არანაირი თურქული განწყობები არ არსებობს აფხაზეთში. ანუ რო გახდი ანტი რაღაცის უნდა ის რაღაც არსებობდეს. თურქეთი ძალიან კორექტულია პოლიტიკურად და არ ერევა არც რუსეთისა და არც საქართველოს საქმეებში, მით უმეტეს მათ დაპირისპირებაში. აფხაზეთი არ არის ესეთი მიწა, რის გამო თურქეთმა შეიძლება გაიფუჭოს ურთიერთობები ან საქართველოსთან, ან რუსეთთან. ამიტომ ნამდვილად არა. მაგრამ რაღაცა რუს აშკარად რუსული მოგონილი იყო ეს რატომ? იმიტომ რომ თურქეთი ავიწროვებს რუსეთს კავკასიაში. თურქეთმა გააგდო რუსეთი სირიიდან. აშკარად ჩანს, რომ რეგიონში თურქეთი აშკარად უკვე რუსეთისთვის უხერხულ მოძრაობას აკეთებს. ამ ფონზე რუსეთი პირდაპირ ძალიან უფრთხილს თურქეთთან ურთიერთობებს, იმიტომ რომ უფრო საფრთხის მოცველი არ გახდეს. ამიტომ სადღაც წერტილებს ეძებს, სადაც შეიძლება ანტითურქული რაღაც ააგოროს კამპანიები და სამხრეთ კავკასიაში ესეთი იპოვა ეხლა არჩევნების დროს სიტყვაზე აფხაზეთი. მე არ გამოვრცავ რომ უფრო სხვა ლეგიტიმურ არჩევნებზეც კი, მაგალითად ან სომხეთში, ან სხვაგან ანტითურქული კამპანია ააგოროს. თუ გიგივე საქართველოს დანარჩენ საქართველოს ტერიტორიაზეც. ეხლა მე არ გამოვრცავ რომ ადგილობრივ არჩევნების დროსაც კი შეიძლება რაღაც პარტიებმა პრო რუსულმა და პრო სახელმწიფო პარტიებმა წააგორონ ანტითურქული განწყობები. არ მგონია ქართულსებებს გააკეთოს, არ ჭირდება მაგას. ხდება შეიძლება აი ალტიფო მუშაობდა ამაზე, პატრიოტ ალიანსი ხდებოდა რაღაცები, რომლებიც მუშაობდნენ ამ მიმართულებით. ამ ფონზე მე მგონი რომ მნიშვნელოვანი იქნება ამას დავაკვირდეთ ძალიან და მესამე ამ ანტითურქულმა კამპანია მოიტანა ანტისომხური მოქმედებები. ანუ თუ მოვიდა, თუ გაიმარჯვა პროთურქულმა კანდიდატმა არძიმბამ, ის გააგდებს სომხებს აფხაზეთიდან. ეს ლოზუნგი იყო. ამან გამოიწვია სომხების მთელი ხმების მიცემა გუმბასთვის, რუსეთის სასარგებლო კანდიდატისათვის. ამან გამოიწვია აფხაზებს და სომხებს შორის დაძაბულობა, რაც არჩევნება ჩაიარა, დაძაბულობა დარჩა, რაც შეიძლება გაგრძელდეს. ყველაფერი ეს ხდება თქვენი კითხვიდან გამომდინარე საქართველოს ხელისუფლების ყურადღების მიღმა. არანაირი რეაქცია გარდა ჩვეულებრივი მორიგი განცხადებისა, რომ საქართველო არ ცნობს არჩევნების შედეგებს. სწორი კიდე ეს თქვეს.